გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა დღის სტუდია, რომელსაც დღეს 1 საათის განმავლობაში მე თამთარო გავაუძღვები. ჩვენ დღის სტუდიაში ვსაუბრობთ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე, როგორც პოლიტიკურ მოცემულობაზე, ასევე რა ხდება ყოველდღიურად ჩვენს ქვეყანაში, როგორ ცხოვრობენ ადამიანები და როგორ გადააქვთ ის სირთულეები, ის გამოწვევები, რომლის წინაშეც არის საქართველო. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი კახა ძაგანია, რომელთან ერთადაც უფრო ვრცელად ვისაუბრებთ ამ თემებზე. მოგესალმებით ბატონო კახა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო კახა, პირველ რიგში მინდა დავიწყო ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ჩვენ ვადევნებდით სტუდიაში ყოფნის დროს სიუჟეტს, სადაც სოციალურად შეჭირვებული, ეკონომიურად შეჭირვებული ადამიანები ითხოვენ დახმარებას და ნაჩვენებია ამ ადამიანების გაუსაძლისი პირობები, გაუსაძლისი ყოველდღიური ცხოვრება და ეს არის რეალობა. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს სწორედ ამ პირობებში, ბავშვებს არ აქვს სრულფასოვანი კვება, მოხუცები, სამუშაოს მძებნელი ადამიანები, რომლებიც სამუშაოს ვერ პოულობენ და ამ მათი მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა პანდემიამ, იმ ჩაკეტილმა რამდენიმე თვემ, დაკარგულმა სამსახურებმა, რაც იყო საქართველოში. მესმის, რომ გლობალური გამოწვევაა პანდემია, მაგრამ აი ამ გლობალურ გამოწვევას სხვადასხვა ქვეყნები პასუხობენ შეძლების დაგვარად და ეს პასუხი უნდა იყოს ადამიანზე ორიენტირებული. ჩვენ ნახეთ ანტიკრიზისული გეგმა გვითხრეს, რომ ბიუჯეტის მაქსიმალური შესაძლებლობა გამოყენებული და ჩადებული ამ ანტიკრიზისულ გეგმაში, მაგრამ რა უნდა გვენახა ამ ანტიკრიზისული გეგმის შემდგომ რამდენიმე თვის მანძილზე, რომ სახელმწიფო გამხდარიყო ადამიანზე მზრუნველი და ხელისუფლება ჩართული ყოფილიყო ამ ყველაფერში? რა უნდა გაკეთებულიყო და რა არ გაკეთდა ამ პერიოდის განმავლობაში? მოგესალმებით თამთა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. მართლაც საზარელი, საშინელი მძიმე კადრებია, როდესაც უყურებ შენ თანამოქალაქეებს, შენ სისხლს, ხორცს, ესეთ მძიმე ეკონომიკურად გაჭირვებულ მდგომარეობაში მყოფებს, რომლებსაც იმედი აღარ აქვთ, დაკარგული აქვთ იმედი ხვალინდელი დღის, რომ მათ საშუალება არ აქვთ წამლების, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა არსებობს ის რაღაცა საყოველთაო დაზღვა, იმედი არ აქვთ მკურნალობის, ოპერაციების, განათლების მიღები, ხო, აი საკვების ფული გაგებით, საკვების ფული არ არის, მაგრამ რა უნდა თქვა ისეთ ქვეყანაზე, სადაც საშუალო საარსებო მინიმუმზე დაბალი არის პენსია, ხო, უკვე არასწორია. საერთაშორისო ეს ან როგორც იურისტი ვამბობ, კონსტიტუციურ დებულებებთან წინააღმდეგობაში მოდის, შეუძლებელია ქვეყანაში საარსებო მინიმუმზე დაბალი იყოს რაღაცა სახელმწიფო, თქვათ, სარგო, ან პენსია, ან სხვა მსგავსი წამახალისებელი ფინანსური დახმარება. ან თუნდაც სიღარიბის ზღვარს ქვევით ყოფი ადამიანების დახმარება, მატერიალური და ფინანსური დახმარება. შეუძლებელი არ არსებობს არცეთ ქვეყანაში, არ შეიძლება ეს იყოს ასე, მით უმეტეს ჩვენ თანაც. ნორმად მიიჩნეოდეს. და ნორმად მიიჩნეოდეს. ყოველდღიურ ცხოვრებად მიიჩნეოდეს. ხო, ნუ კი ბატონო, გეუბნება, რომ აი აპელირებას აკეთებენ, რომ ბიუჯეტს არ აქვს შესაბამისი საშუალება, რომ ვთქვათ, უფრო მაღალი საარსებო მინიმუმის ტოლი იყოს პენსია, ხო? ნუ აი ნონსენსის სფეროში ვართ. ეს ასე არის და ესე იქნება და ესე გაგრძელდება მანამ, სანამდე საბანკო სისტემას არ დავამარცხებთ. ანუ აქეთ არის სახელმწიფო თავისი სიღარიბით და თავისი სიდუხჭირით და აქ არის აქეთ მეორე მხარეს, აი გვეჭიდავება საბანკო სისტემა. Ну, банки, რომ ჯერ ერთი და აი დავიწყოთ იმითი, რომ რატო უნდა კონდეს მარტო ერთ ბანკს პენსიების გაცემის უფლება? რატო აძლევენ? ეს თუ არ არის რაღაცა კორუფციული გარიგება, რატო უნდა აძლევდნენ ლიბერთი ბანკს, მხოლოდ და მხოლოდ მას, აი ამ აი ესეთ რაღაცა პროექტს და პროგრამას? მით უმეტეს, რომ ეს ლიბერთი ბანკი ამ პროგრამას თამთა იყენებს, ნუ აი საშინლად რა. აი არა ადამიანები არიან, ვინც აი ესეთი პროგრამა მოიფიქრა პენსიონერებს და პენსიას რაც შეეხება და ვინც პენსიონერებზე, აი ამ მართლა ღვაწმოსილ ადამიანებზე და ადამიანებს, რომლებსაც რა არ გადაიტანეს, ხო? ამაზე ხელს ითბობს. რამოდენიმე დღით ადრე რო გაიტანო პენსია,
რაღაცა კოლოსალური ისინი უნდა გადაიხადოს. ასევე კრედიტებს როდესაც იღებენ პენსიით, ხო, კიდე კოლოსალური. აი, იპოთეკის შეულებრივი იპოთეკური სესხი არის შეულებრივი სესხი, ხო? არის 12% შესაბამისად ან 13 ან 11 და პენსიონერი რო პენსიით იღებს აი მას ან სესხს, ან ცოტათი ადრე გამოგ 40-50% ურტყავს აი ეს შემოსავალი. ეს არის პირდაპირი გაგებით კრიმინალი და დანაშაული. ნუ ამ კიდევ ერთხელ ვარიან არა ადამიანები და ჩვენ აუცილებ აი ხა მიმართავ მთავრობას, სადაც იმიტომ რომ სიცხვის სამართლის კოდექსში საჯაროდ გაკეთებული განცხადება საკმარისია დანაშაულის ესე გამოძიების დაწყებისათვის, მიმართავ პროკურატურას და ასევე მიმართავ მთავრობას. ჯერ ერთი თუ არ არის კორუფციული გარიგება ამ ბანკთან, ჩამოართვან ეს იმპერა ეს რაღაცა ექსკლუზიური პენსიების მართვის პროგრამა და გადაანაწილონ სხვა ბანკებსაც, ანუ ნებისმიერ ბანკ შეეძლოს პენსიის გაცემა, ვისაც აქვს ამის საშუალება. აი ბატონო კახა, რატომ როდესაც საუბრობთ აი ამ რთულ მდგომარეობაზე ადამიანების და საუბრობთ ასეულობით 1000 ადამიანის მდგომარეობაზე, რომელიც იღებს სოციალურ შემწეობას და ძალიან ბევრი ადამიანია, ვთქვათ, რიგში ამ სოციალურ შემწეობის. ჩვენ ნახეთ იუნისეფის კვლევები და პრემიერ-მინისტრიც ნახეთ მოხსნილი ამ იუნისეფის კვლევის შემდგომ, როდესაც ბავშვთა სიღარიბე ძალიან საშინელი ციფრი იყო. ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, დიახ, და გაზრდილიც არის. გასაგებია, რომ არ ვიცი, რამდენად არის არგუმენტი ხელისუფლების მხრიდან, რომ ბიუჯეტი ვერ წდება რაღაც სიღარიბის დაძლევას. გასაგებია, შეიძლება ყველაფერს ვერ მიწვდეს, შეიძლება რთულია ამოარჩიო კონკრეტული მიმართულებები, მაგრამ როდესაც ბავშვები შიმშილობენ საქართველოში, არის თუ არა ხელისუფლების აუცილებელი ხელისუფლებისათვის აუცილებელი პირობა, რომ ვალდებულება, აი თუნდაც დაჯეს, აი ცოტა ხნის წინ საქართველოს პარლამენტში რაღაც პერიოდის წინ მაგალითად ირმაინაშვილს ჰქონდა ინიციატივა, რომ რადგან ბავშვები სრულფასოვნად ვერ იკვებებიან და არიან შიმშილის ზღვარზე, რაღაც კონკრეტულ კლასებში იყოს თვითონ სკოლას სახელმწიფომ გადაწყვიტოს, რომ თვითონ სკოლას ჰქონდეს უფასო ყובה ამ ბავშვებისათვის და რაღაც კონკრეტულ კლასებში მათ ქონდეთ შესაძლებლობა, რომ მიიღონ ისეთი საკვები, რომლებიც მათ ფუნქციებს გააძლიერებს. მინიმალურ კალორიებს, რა თქმა უნდა. დიახ, პირიქით არ შეასუსტებს. აი ასეთი კერძო კონკრეტული ინიციატივები, რომლებიც აი კონკრეტულ სეგმენტებზე იქნება მორგებული, უნდა გააკეთოს თუ არა ხელისუფლება, უნდა გაეკეთებინა თუ არა ამ წლების განმავლობაში და თუ არა აკეთებს, რისი ბრალია და ბრალეულობას და პასუხისმგებლობას რომ თავი დავანებოთ, ასეთ ხელისუფლებას რა შეფასება უნდა გაუკეთოთ? ესე იგი, რა არის ცი გულგრილი? მე ვთვლი, რომ არის ეს ყველაფერი იმის ბრალი, რომ არიან გულგრილები, იმიტომ თავიანთი დალაგებული აქვს თავიანთი ეკონომიკური და მატერიალური მდგომარეობა და ეს ბავშვები არასრულწლოვანები არ არიან მათი ინტერესის სფეროში, მათი ინტერესის სფეროს მიღმა არიან, იმიტომ რომ არჩევნებში არ იღებენ მონაწილეობას და ამიტომაც გულგრილები არიან დამოკიდა, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ახსნი ამას. ხელისუფლების და უნდა დამსხდარიყვნენ და ესაუბრებდნენ. ემჯელად გამოდიოდა, არ გამოდიოდა, რა შეიძლება გაკეთდეს, როგორ შეიძლება შეეტანათ, გადაეკეთებინათ კი ბატონო, ცვლილებები შეეტანათ თუნდაც აი ამ ინიციატივაში, მაგრამ მიიღოთ რა მშვენიერი ინიციატივა და ჩვენ რო ყოფილიყავით აუცილებლად დაუჭერდით ხარს ესეთ ინიციატივას. კიდევ ერთხელ იმ ძველ იმას უბრუნდებით თემას, რომ აი ნახეთ როგორი მდგომარეობა, ყველა მიცის, არ უნდა ამას დიდი ცოდნა და პროფესორობა, რომ ქვეყნის ეკონომიკური სიძლიერის მთავარი ბიუჯეტის შემავსებელი და ეკონომიკური ხერხემალი არის საშუალო ფენა. საქართველოს საშუალო ფენა არ არსებობს, ხო? და არი არსებობს, იმიტომ რომ როგორც კი სიღარიბედან ადამიანი ამოდის საშუალო ფენისკენ, იმავდროულად ბანკი აი ჩასაფრებულია და აი თითქოს აი ჩაკუჩიძის და თავში უტყავს, რომ ისევ ჩააგდოს საშუალო ფენიდან, ისევ გახადოს ღარიბი. არ გამოსულთ ბანკებსაც გარკვეული რეგულაციები რომ დაუწესეს, ისე არის, აი ჩვენ არი ფიქროს გარკვეულმა ნაწილმა თითქოს ვინმე არის ბანკების წინააღმდეგი, არა, ბანკები საფინანსო სისტემის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და რგოლია, მაგრამ ის რომ გარკვეული ტიპის რეგულაციები დაწესდეს ამ ბანკების მისამართითაც, ესეც ხელისუფლების პრეროგატივაა. აუცე, ესეც ვალდებულებაა, რა თქმა უნდა. ყველაფერი რაც კი ხდება
ქვეყანაში ცუდი თუ კარგი, რა თქმა უნდა, ყველაფერზე ცუდზეც და კარგზეც ხო ხელისუფლებაა პასუხისგებელი. ამიტომ ვერ გადააბრალებს ვერც ოპოზიციას და ვერც გადამთიელს, რომ აი ამის გამო ვერ მოხდა. პასუხისგებლობა ეკისრება ყველაფერზე ხელისუფლებას. კარგი მოხდა კარგზე, ცუდი მოხდა ცუდზე. ასე რომ აი ესეთი ძიმე ეკონომიკური ვითარება, ესე რომ აღვირახსნილი ისე აქვთ ბანკებს, აი რას აკეთებს მიუმა იმას, რა ქვია, ეროვნული ბანკი. როდესაც ეროვნული ბანკის თავმჯდომარე ინიშნებოდა და საპარლამენტო კომიტეტებში მოსმენას გადიოდა, ვესწრებოდი სპეციალურად დავესწარი მის დანიშნოს და კითხვები დაუსვი. აი როგორ აპირებ აი ამ ხელა საპროცენტო განაკვეთის რეგულირებას მეთქი, როგორ აპირებ, რომ დაიჭირო ეს გაქცეული ესეთი დოლარი მეთქი. აი რა მექანიზმებით კი გასაგებია ხა, რომ სამუშაო ადგილი რას მეტი იქნება, მით უფრო ადვილია თქვათ ეროვნული ვალუტის დაჭერა. ხო, მაგრამ სამუშაო ადგილი როგორ უნდა შექმნა, ხო, ამ ინვესტიციები უნდა მოიძიო ინვესტიციები, ანუ აი გადაბმულია ერთმანეთზე, ასხმულია მძივივით აი ეს ყველა პრობლემა. ანუ ყველა ერთი რო დაიწყო ერთი პრობლემის მოგვარება შესაძლებელია და შესაძლებელი, ანუ შეუძლებელი არ არის, შესაძლებელია, უბრალოდ უნდა ძალიან გუნდასმით, ყურადღებით მიყვე ამ პრობლემის აი ეს ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ მოგვარებას. კიდე ერთხელ ვამბობ, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა საქართველოში არის საბანკო სისტემა. ნუ აი გადაქცეულები არიან მევახშეებად ეს ბანკები და უზარმაზარი კოლოსალური შემოსავლები აქვს. კი, გეთანხმებით, ორი აზრი არ არის, რომ საბანკო სექტორი ქვეყნის ეკონომიკის უმნიშვნელოვანესი რგოლია, მაგრამ ეს რგოლია უნდა იყოს თავის ფუნქციებში და თავის ჩარჩოებში და კონსტიტუციურ ვალდებულებებში უნდა იჯდეს და არ უნდა იყოს ადამიანის გაუბედურებით მოგებაზე. წამლის რიცხვი არ არის, კაცო, გამყიდველი ხო, ნარკოტიკის გამყიდველი მესმის, რომ ფეხებზე კიდია ადამიანი, აი დაახლოებით მსგავს იმაში არიან ეს ბა მსგავს პოზიციაზე გადავიდნენ ეს ბანკები. ფეხებზე მაპატიეთ მაყურებელმაც და თქვენს, აი ამ სიტყვებს რო ვიყენებ ჟარგონს, მაგრამ ასე არის რა. თუ არ ამოვედო ლაგამი ამ საბანკო სტრუქტურას, შეუძლებელია რომ ადამიანი ქვეყანაში ჩამოყალიბდეს საშუალო ფენა, რომელიც იქნება ავტომატურად გარანტი ქვეყნის ეკონომიკური სიძლიერის. ამ ბავშვების მშობლები დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო წარმატებულები იქნებოდნენ, თუ მათ ბანკი საშუალებას მისცემდა თქვათ დაბალ პროცენტიანი კრედიტით რაღაცა ისექნა, რა ქვია, რაღაცა ბიზნეს პროექტი წამოეწყოთ. თუნდაც აი ხარ ვამბობენ პანდემიის საკითხების მოგვარებაზე. თქვენ დაისვა კითხვა, ხო? როგორი შეცდომებია დაშვებული? აი მართლაც ვისაც ეკუთვნის ვერ ღებულობენ, იმიტომ რომ ზოგმა კომპიუტერი არის, ზოგი საერთოდ კომპიუტერი არ აქვს, ზოგი ვერ ადასტურებს იმას, რომ თვით დასაქმებულია. რა საჭირო იყო ამხელა ჩახლართული პრინციპების და პირობების მიღება, კაცო? მიეცათ ყველასთვის, ვინც 40000-ზე ქვევით იღებს, თქვათ, ხო, იმას, რა ქვია, შემოსავალი, იმიტომ რომ 40000-ზე ზევით, ლარზე ზევით, წლიურ შემოსავალზე უკვე საშემოსავლოს იხდი, ხო? აი ეს ხო უკვე იცი სახელმწიფომ, ხო, ადმინისტრირებულია ეს ყველაფერი და მიეცათ და მე ეს ხალხი მაინც შედის, მაინც ქველმოქმედებს, აი მიუხედავად იმისა, რომ თქვა თვითონაც ჭირდება, მაინც ქველმოქმედებს, აი ქართული ბუნება ისეა. ხო, როგორც დენის ტარიფის გადახდაზე იყო მაგალითად ადამიანებმა, თქვი თუ არის, რომ არ მინდაო, კი ბატონო, აი ნახეთ რა, რომ ამიტომ აი ესეთი მარტივი საკითხები თითქოს აკეთებენ, მაგრამ აი ბოლომდე ვერ მიყავთ. აი მაგალითად სოფლის მეურნეობის საკითხებზე, ან სხვა რომელიმე აწარმო, ანუ სტარტაპების, ბიზნეს სტარტაპების დაფინანსებას დავიწყებთ, მაგრამ კი ცხრა იმაში 90%-ში შემოდიან იმაში, რა ქვია, გარანტიად სახელმწიფო, აი ამის გამო, ამ პანდემიის გამო ეხმარებიან სტარტაპების დაწყებაში, მაგრამ ისევ ბანკთან მიდიხარ. იცით, მართლა აი კომე, აი ტრაგიკომედია. ისევ ბანკთან მიდიხარ და ბანკი გეუბნება. ბანკს მისცა ფული სახელმწიფო. ხო, აი წარმოიდგინე ბანკი გეუბნება, გეკუთვნის, მაგრამ არ გეკუთვნის. ანუ გეუბნება, რომ შენო მოგცემო მე ამ ფულსო, რომელიც სახელმწიფო მომცაო და რომელიც თან ჩემიც არისო და მოშიც პროცენტებიც უნდა ავიღოვო. მოგცემო, მაგრამ აბა შემოსავლები დამიდასტურეო. ეხლა თუ შემოსავლები დაგიდასტურე, რაღაც მინდა ეს სტარტაპების ესე წვალება და ეს ჩემ ბიზნეს განავითარე ბოლო-ბოლო, ხო? ანუ აი ძალიან, ანუ რაღაცა პატარა სეგმენტისთვის იყო ესეც გაკეთებული. აი ნახეთ, ეგ არის საინტერესო, რაღაცა საკლებენ, როდესაც ამბობთ აი დღეს ამერიკის ელჩმა თქვა, რომ ეუთოდირის გარკვეული რეკომენდაციები იყო, რომელიც არ არის მიღებული, მაგრამ ნუ მნიშვნელოვანია კანონმდებლობა ზედმიწევით აღსრულდეს, ეს არის საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებები.
მოსაზრებებზე გააკეთა ეს შეფასება ამერიკის ელჩმა. ჩვენ ნახეთ ასევე ევროკავშირის ელჩის განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ თამამ გადაწყვეტილებებს ელოდა საარჩევნო კოდექსის შესატან ცვლილებებზე. აი, თქვენ რასაც ამბობთ, თითქოს რაღაც კონკრეტულ პროექტებს იწყებს, რაღაც კონკრეტული გზავნილები ხმოვანდება საზოგადოების მისამართით, მაგრამ შთაბეჭდილება რჩება, რომ რაღაც აკლია, ბოლომდე არ არის მიყვანილი. აი, ეს ერთი მიმართულება, აქ მეორე ახალი სულ ახლახან შეტანილი ცვლილებები. აი, ეს რაღაცას აკლებს. თუ კი ბევრი მიმართულებით შეგვიძლია, რომ ეს აზრი გაგვიჩნდეს და ეს განცდა დაგვრჩეს, რომ რაღაცა დააკლო ხელისუფლებამ, იქ ეკონომიკასაც, იქ რაღაც ანტიკრიზისულ გეგმასაც, იქ ბანკებთან ურთიერთობას, აქ რაღაც პოლიტიკურ ცვლილებებთან დაკავშირებით, საბოლოო ჯამში როგორი სურათი იკვრება ხელისუფლების მისამართი? ორი ვითარება, ეხლა რო არ დავიწყოთ მარჩიელობა და რო არ დავიწყოთ აი ეჭვის დონეზე საუბარი, ფაქტია, ამას აკეთებენ შეგნებით ან შეუგნებლად. შეგნებით აკეთებენ, იმიტომ რომ შეუგნებლად აკეთებენ, უბრალოდ არიციან და უბრალოდ გონიათ, რომ ესე გამოვა, მაგრამ საბოლოო ჯამში ფაქტი რჩება, იქამ რომ იდია საქმეზე რომ იდის, გამოდის, რომ ესე არ არის და შეიძლება უცოდინარობას და გამოუცდელობის გამოა, ზოგისთვის შეიძლება გამბედაობა აკლეთ, ხშირ შემთხვევაში დამიჭერია, რომ პოლიტიკური გამბედაობის დეფიციტის გამო მართლა კაი საქმე ვერ არ გაუკეთებია. არის არც ერთ შემთხვევაში, თუნდაც ეს ორივე არგუმენტი არაპროფესიონალი გამოუცდელი კადრი არ უნდა ყავდეს. თუ ძალით აკეთებ, თუ ნებსი, თუ რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში ხელისუფლებისათვის ცუდი არგუმენტი. რა თქმა უნდა, ხოლო აი ხა რაც გააკეთეს, ხო, ჩვენმა პარტნიორებმა ევროკავშირიდან და ეუთო და ოდირიდან, ეს იყო უფრო იმაზე პროპორციული არჩევნების, ანუ საარჩევნო კოდექსის ცვლილებები უფრო ეხებოდა პროპორციულ არჩევნებს. რამდენი იყო ადამიან, თქვათ, ზეწოლაზე, ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენებაზე? აჰა, წინა ხელისუფლებასთან შედარებით მართლა ისეთი, ზეწოლა ნამდვილად ხოლმე არ გამიგია, რომ ესეთი მასშტაბები ჰქონდეს, რომ ზეწოლა იყოს ადმინისტრაციული რესურსის თვალსაზრისით. ადმინისტრაციული რესურსი რა არის? უკვე ფსიქოლოგიურ მომენტ, ზუსტად სადოქტორო ამ ნაწილში მაგ დაცული, უფრო ის არის ფსიქოლოგიური მომენტიც არის. ადამიანი, რომელიც მუშაობს დღეს რომელიღაც სახელმწიფო უწყებაში, იმას ურჩევნია, რომ აი ესე ცუდ ხელმძღვანელთან იმუშაოს, ვიდრე ახალი მოვიდეს და ეშინია, რომ იმ ახალმა არ შემცვალოს, და ამიტომ ლობირებს, ავტომატურადაც ლობირებს თავის იმ ხელისუფლებას, რომელიც არის. ეს მაგრამ ხშირ შემთხვევაში აძალებენ კიდევაც, მაგრამ ის მასშტაბი, თუ კი თქვა ხელისუფლებას სურვილი ექნება, რომ რაღაც ფსიქოლოგიურ მომენტზე არ იყოს დამოკიდებული ხელისუფლებისთვის იმუშავებს თუ არ იმუშავებს ესა თუ ის ადამიანი, რომელიც საჯარო სამსახურშია დასაქმებული, თუ კი ხელისუფლებას ექნება სურვილი, რომ კონკრეტული ბერკეტები ჩადოს კანონში შეტანილ ცვლილებებში, მას უკვე შესაძლებლობა აღარ ქონდეს იმდენად რთული სასჯელი ელოდებოდეს, თუ კი ჩაერთვება ამ საქმიანობაში, რომ თავისივე სურვილით გადაწყვიტოს, რომ ეს რაღაც თავის საკუთარი ფსიქოლოგიური მდგომარეობაც დაიწყოს, ვერძე გაციოს და იმუშაოს თავისუფალ დემოკრატიულ პირობებში და ამას რო არაკეთებენ, უკვე იმას ნიშნავს, რომ აიყენებენ ადმინისტრაციულ რესურსს. გეთანხმებით, აბსოლუტურად ირიბად გამოყენება არის ეს ადმინისტრაციული რესურსის, რომ საჯარო მოხელეებს არანთავისუფლებენ იმ ფსიქოლოგიური ზეწოლისგან, რომ თქვათ ახალი ხელმძღვანელი მოვა და მას მოხსნის და თავის ახალ კადრებს მოიყვანს, რომელი პრაქტიკაც არის ქვეყანაში. ამიტომ კანონში მაშინაი ჩემ სამეცნიერო ნაშრომში ვამბობდი, რომ უნდა იყოს გარანტირებულად რაღაცა რგოლის მერე, გარანტირებულად უნდა არ უნდა ქონდეს უფლება აი ამ კადრებ თუ რაღაცა დანაშაული არ ჩაიდინა, არ უნდა შეეძლოს ხელმძღვანელს ამ საჯარო მოხელეების მოხსნა. ესე უპრაგონოდ, რომ ადგედა კაბინეში რომ შედიან და ეხა შენ თვითონ დაწერე განცხადება და ესეთი ტონებით საუბარი და რაღაცა, რომ ხო, ვალდებულია, რომ ეხა ვთქვათ, საგარეჯოში როდესაც იყო შუალედური არჩევნები, ბევრჯერ მოვიყვანე ხოლმე ეს გადაცემაში ეს ერთი მაგალითი, რომელიც ძალიან პირდაპირ ასახავს იმ სურათს, რაც ხდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების დროს. გამგებლები მიდიოდნენ და პირდაპირ ეუბნებოდნენ მოხუც ადამიანებს, რომ თუ კი ქართულ ოცნებას მხარს არ დაუჭერდი,
მოხსნილი ექნებოდათ პენსია. ეს უკვე დანაშაულია. ეს დამაჯერებელი იყო ამ ადამიანებისათვის და იძულებულები იყვნენ ქართული ოჯახები. შეიძლება ასე მოეხსნათ პენსია, მაგრამ ნუ ხო, როგორ მოიძება მოხსნა. არა, ხო, ნუ მეტია. ან პენსია მე პრო ჩავთვალე რომ ის სოციალურ ხო ამაგასაც ეუბნებია ანუ ჩაქსო ან არ ჩაქსო თუ ის მაგრამ მე მასშტაბური ხასიათი ამას საბედნიეროდ არ ქონდა და არ აქვს ჩვენ გვახსოვს პერიოდი როდესაც საჯარო პოლიცია რომელიც კონსტიტუციით უნდა იყოს ნეიტრალური პოლიციისთვის მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს კანის ფერს პოლიტიკურ შეხედულებას რელიგიურ გრძნობებს და სხვა რომელიმე სიმპათია ან გენდერულ მიმართულებას აი ესე როგორ მახსოვს სუფრებსეთ სკამზე ადიოდნენ და ოპოზიციის რა და აგინებდნენ ოპოზიციას ანუ ამითი ამტკიცებდნენ თავისი ხელმძღვანელობის მიმართ მორჩილებას ერთგულებას და ასე შემდეგ ანუ აი ესეთი ვითარება ხო აი არ უნდა იყოს ეს არის ეს არის დიქტატორიის აი დამახასიათებელი ნიშნები რომელიც არ უნდა არსებობდეს ქვეყანაში თუ გინდა რომ პრეტენზია თუ პრეტენზია გაქვს დემოკრატიული ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისაკენ. რაც შეეხება პოლიტიკურ არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობას ბატონო კახა, როდესაც ჩვენ ამ წლების განმავლობაში ვსაუბრობთ პოლარიზაციის სიცუდეზე და პოლარიზაციის პირობებში ადამიანების ეწოლას რომ მათ ფიზიკურად აღარ შეუძლიათ თავისუფალი არჩევანი გააკეთონ, რადგან ქართული ოცნებას თავაზობს რომ თუ კი მე არ მომცემ ხმას აუცილებლად მოვა ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში. აი ამ საკონსტიტუციო ცვლილებებმა რაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო, როდესაც ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო დარჩა აბსოლუტურად თამაშქარი მდგომარეობაში და მათ ვერ მიიღეს, ვერ ითამაშეს გადამწყვეტი როლი ამ საკონსტიტუციო ცვლილებების დროს, დაინგრა თუ არა ისე და მითი, რომელიც საზოგადოებაში იყო გამეფებული, რომ თუ კი ქართულ ოცნებას არ დაუჭერ მხარს მოვა ნაციონალური მოძრაობა, ეს მითი დაინგრა თუ არა და აი შეუძლებელი არის თუ არა 2020 წლის არჩევნების დროს აცარვნა მცდელობა იყოს ქართული ოცნების მხრიდან სასურველ სცენარით წავიდეს, შეუძლებელი იქნება. მესმის, სორია, ნუ ეხა ის ისე არ არის, რა თქმა უნდა, მდგომარეობა როგორც საპრეზიდენტო არჩევნების წინ იყო, რომ აი ეს თუ არა და მოდის ის და ის იყო ნუ საშინელება და მართლაც მე აი მართლა აი გულწრფელად გეუბნებით მე და ჩემმა მეგობრებმა შეგნებულად ძალიან მიზან დასახულად მივიდა არჩევანი გავაკეთეთ ოღონც ის არა ოღონც ვაშაძე არა და 2018 წელს საპარლამენტო საპრეზიდენტო არჩევნებში რა თქმა უნდა ესეთი ვითარება დღეს აღარ არის მაგრამ მაინც მცდელობა აქვს ხელისუფლებას მსგავსი რაღაცა შანტაჟურ პოლიტიკური შანტაჟის აი ესეთი ნაციონალური მოძრაობა ყავდეს დღის წესი ხო ილეთი გამოიყენოს მაგრამ უკვე საზოგადოება იმდენად მზად არის რომ დაანგრიოს ორი პოლუსი და იყოს მრავალპარტიული პარლამენტი და სულ ამასთან მრავალპარტიული მრავალპარტიულ საცერში გაიცრას ყველა ის კანონი რომელიც კანონიც იქნება შემოსული კანონ პროექტი და თუნდაც ის ნაბიჯები რომელიც დემოკრატიული განვითარებისთვის აუცილებელი და საჭიროა რომ უკვე საზოგადოება ამ ფინტ აღარ წამოეგება. მადლობა ბატონო კახა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი კახა ძაგანია საუბრობდა დღის სტუდიაში და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას ლიდერი დავით ჭიჭინაძე. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში.